გამარჯობათ მეგობრებო. დღეს წიგნის კითხვის დღესთან დაკავშირებით მინდა წაგიკითხოთ ჩემი ერთი პატარა ზღაპარი სახელწოდებით მთვარე. მთვარე. მთვარეს დიდი ხანია სმენოდა მზის სიმშვენიერის ამბავი. ყურმოყვრით იცოდა რა ლამაზი და მხიარული იყო დღე. მას მობეზრებული ჰქონდა ღამის სიმშვიდე და უკაცრიელობა. გადაწყვიტა მიეტოვებინა ყველაფერი და საკუთარი თვალით ენახა ნათელი სამყარო. ადგა და წავიდა. ისე რომ უკან არც მოუხედავს. ნანახმა ყოველგვარ მოლოდინს გადააჭარბა. მზის სილამაზემ და სიკაშკაშემ მთვალი მოსჭრა. სხეულში სასიამოვნო სითბომ დაუარა. მუდამ ცივი და ფერმფრთალი სხეული გაუთბო და ოქროსფრად აუკაშკაშა. მზეს ვარსკვლავებისგან შეეტყო მთვარე მოდისო და მის დასახვედრად სათანადოდ მომზადებულიყო. იჯდა თავის ტახტრევანზე საზეიმოდ მორთული, ჩვეულებრივზე უფრო ლამაზი და მშვენიერი. მისი სამოსი ოქროთი და ძვირფასი ქვებით იყო შემკობილი. გრძელი წითური გაშლილი თმა დალალებად ეფინებოდა მხრებზე. თავს ოქროს გვირგვინი უმშვენებდა. ცისფერი ჰაეროვანი გამჭვირვალე მანდილი ნიავს ეთამაშებოდა. მზე მხიარული ღიმილით მიეგება მოხიბლულ მთვარეს და გვერდით მოისვა. მთვარე გაუგნებული და აღფრთოვანებული დასცქეროდა ქვეყანას. ეს ყველაფერი ხომ ასე ნაცნობი იყო მისთვის. მდინარე, მთა, მინდორი, ტყე, მაგრამ ამდენი ცხოველი და ფრინველი ერთად არასოდეს ენახა. ფერები არც კი იცოდა მთვარემ, რომ სამყაროში ამდენი ფერი არსებობდა. ჩიტები მხიარული ჭიკჭიკით აყრუებდნენ არემარეს. ყველგან სიცოცხლე ჩქებდა. მზე ყველაფერს ათვალიერებინებდა მთვარეს და უხსნიდა. უყვებოდა დღის ცხოვრების შესახებ. აცნობდა ცხოველებს, ფრინველებს, მოკაშკაშე ნაკადულებს, ზღვებს, მთებს. ეს ყველაფერი ისეთი ნაცნობი იყო და ისეთი უცნობი. პატარა ბიჭმა ცაში აიხედა და გაზძახა დედას. დე, ნახე, მზე და მთვარე ერთად არიან ცაზე. ქალმაც ახედა და ქმარს დაუძახა. მერე სამივენი იდგნენ და დიდხანს შესცქეროდნენ ამ საოცრებას. გადიოდა დრო. მთვარე აღარც ფიქრობდა ღამეში დაბრუნებაზე. მზეც ყველაფერს აკეთებდა იმისთვის, რომ სტუმარს არ მოეწყინა. ერთ დღეს ცისკრის ვარსკვლავი ეწვია მთვარეს. თავი მოწიწებით დაუკრა და მორიდებით დაიწყო. მთვარეო ბატონო, აუცილებლად უნდა დაბრუნდეთ ღამეში. თქვენი აქ დარჩენა არ შეიძლება. უთქვენოდ უკუნითმა სიბნელემ მოიცვა ქვეყანა. მარტო დარჩენილ ვარსკვლავებს არ ძალოც გაანათონ ბნელი ღამე. ციცინათელები ცდილობენ დაეხმარონ გზააბნელ.